მის საქმეს გავყვები რა, რა დედი მის უნდა. თან გააფრთხილეს რა არ უნდა მოიგო და აპირებს მოგებას. აქ მოხდება ხაოსი. ვეტერან ფეხბურთელთა კავშირის უკვე ყოფილი თავმჯდომარე ძმე ბარბელაძეებს უპირისპირდება. სამივესთან დღეს მე განცხადება გავაკეთე. ხვალ და ზეგ სამივესთან შემიძლია დავუშვი. სამივესთან სამი ერთზე ვეთამაშები. ყველაფერი 17 აგვისტოს დაიწყო ვეტერან ფეხბურთელთა კავშირმა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის პოსტზე რევა ზარველაძე ოფიციალურად წარადგინა. წარდგენის დროს ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სწორედ ვაჟა ჟვანია იყო, რომელიც ვეტერან ფეხბურთელთა კავშირს ხელმძღვანელობდა. ჟვანიამ მაშინ ერთის მხრივ სახელმწიფო გააკრიტიკა და ამასთან არველაძის დამსახურებასა და გამოცდილებას გაუსვა ხაზი. მივიღეთ ჩვენ გადაწყვეტილება. Резი არველაძე, რომელიც არის ჩვენი ოჯახის წევრი, ამ შემთხვევაში საფეხბურთო ოჯახის წევრი, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი გაკეთებული და 10 წლის განმავლობაში ფეხბურთ ფედერაციაში მუშაობდა. დღევანდელი მოცემულობა რაც არის, გინა კობიაშვილი, გინდა თქვათ, ვინც აპირებს ამ შემთხვევაში ჯორდანია, თქვათ ყაველაში, ვინც გინდა ის იყოს. ამ შემთხვევაში ამ მოცემულობაში ჩვენ ვეტერანო ფეხბურთელებმა ვიცით ერთი რამე, რომ 10 წლის განმავლობაში რომელიც ხელმძღვანელობდა ამა თუ იმ პოზე რევა ზარველაძე გაკეთებული აქვს დიდი და ბევრი საქმე. ამ შემთხვევაში არის უკვე დიდი ცოდნე, იცის სად რა არის გასაკეთებელი. მაგან ეს 10 წლის განმავლობაში ყველაფერი გაიარა და აი პრაქტიკული და თეორიული მონახაზი დღეს ჩვენ მაგან აგვისახა. დღეს საქართველოში უკეთესი კანდიდატურა არ არსებობს. ეს არის კადრები რევაზ არველაძის პროგრამის პრეზენტაციიდან. ამ შეხვედრაზე ვეტერან ფეხბურთელთა კავშირის წევრებმა მხარდამჭერა კიდევ ერთხელ საჯაროდ გამოხატეს. 6 წელიწადი მუშაობდნენ ჩვენთან ერთად. აი ამ ხალხმა ვეტერან ფეხბურთელებს სიცოცხლე გაგიხვანდლივეთ. მე პირადად ასევე უმრავლესობა ვეტერანი ფეხბურთელების და ფეხბურთელები ხარს არასოდეს არ დაუჭერთ ისეთ პიროვნებას, ვინც ღირსი არ არის იყოს ქართული ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. ლოგიკურია, რომ რევაზ არველაძეს ყრილობაზე ხმის მიცემის დროს ვეტერან ფეხბურთელთა კავშირის იმედი უნდა ჰქონოდა. იმ ორგანიზაციის, რომელმაც ის ოფიციალურად წარადგინა და მხარდაჭერის განცხადებები არაერთხელ მოისმინა. 12 დღით ადრე კანდიდატი დარწმუნებული იყო, რომ არჩევნებს იგებდა. მე მიყვარს ნდობა ადამიანების და მჯერა ადამიანების რა. ბევრჯერ მიკვენია იდაღზე მაგის გამო, მაგრამ არაფერი ჩემს სამხედროებაში ამის გამო არ შეცვლილა რა, იმიტომ რომ ხა მე ის კი არა ვარ, აკ ექსტრასენსი თვალებში ჩავხედო ვიღაცას და გავიგო როგორ არის და რა. მე ვიყო მართალი მირჩევნია, ვიდრე მე ვიყო მტყვანი. მე არ შევწდე ადამიანში, ჯობია შეცდეს ის ადამი თუ მომატყილოს, იმ არ მომატყილოს. არჩევნები 3 ოქტომბერს იმართებოდა, გადამწყვეტი მომენტი 2 ოქტომბერს დადგა. არჩევნებამდე რამდენიმე საათით ადრე რევაზ არველაძემ ჰოლიდეი ინში მხარდამჭერების შეკრება დაგეგმა. არველაძის მომხრე დელეგატებმა სასტუმროში მისვლა დაიწყეს, დაურეკეს ვაჟა ჟვანიასაც. ხვალი არის არჩევნები. რა, კაროჩი, რაღაცები რო არ მოხდეს ეწოლები, ჩვენ ყველა ვიკრიბებით. მეთხარი მომხედეთ. ეს მეთხარი რაზგავს. მე თქვენ გითხარით და გიპასუხეთ. მე სასტუმროში მომსვლელი აღარა ვარ. სასტუმროზე უარი თქვა, მაგრამ არველაძის კონკურენტთან ცხეთის რესტორანში წავიდა. სუფრაზე თამადადაც აირჩიეს. ჟვანიამ კობიაშვილს ფაქტობრივად წინასწარ მიულოცა არჩევნებში გამარჯვება. კობიაშვილი დავლოცე და ვთქვი რუსულად, ბესპიციმენ რაღაცა უკეთესად ჟღერ და უკვე პრეზიდენტი ხარ და გილოცე შემოგევლი, რომ შენ ერთი რამე უნდა გითხრა. მე ვიცი რეზი არველაძე რას იძავს. მე არ ვიცი შენ რას იძავ შვილი შენი გუნდით და ამიტომ მოველი ინტერესით, საინტერესო რამე რომ შენ შვენიერი გუნდი ყავს და თან უკვე სახელმწიფოს გიჭერს ამ შემთხვევაში და კარგია და კონსოლიდაცია ხდება ამისი და გისურვებ წინსვლას და კარგ გაკეთებას და აი ინტერესი მაქვს რას გააკეთებ შემოგევლეს ჩემი თავი და გულწრფელად დავლოცე. მაგ შეხვედრასთან დაკავშირებით თვითონაც გააკეთა ბატონო ჟვანიამ კომენტარი და გიდასტურებს რომ მსგავსი შეხვედრა მოხდა, ეგ ერთი. მეორეც ეხა ვაჟა ჟვანია თქვენიცით რომ ანუ ხელმძღვანელობდა ანუ ვეტერანთა კავშირს, ანუ წლების განმავლობაში რამოდენიმე ხნის წინ მოხდა რომ ანუ თვითონ დატოვა ეს თანამდებობა, ანუ ვაჟა ჟვანია ფედერაციაში ანუ სხვა მიმართებაში ანუ არ მუშაობს, ანუ არა აქვს, ასე რომ მომავალში რა იქნება, ვერ გეტყვით.
ვაჟა ჟვანიამ დაადასტურა, რომ მცხეთის სუფრაზე სხვებთან ერთად ქალთა ფეხბურთის ასოციაციის ხელმძღვანელი და დელეგატი ნინო სორდია და ქვემო ქართლის რეგიონული ფედერაციის დელეგატი ლაშა მინდელიც იმყოფებოდნენ. მედიაში სორდიასა და მინდელს არველაძის მხარდამჭერებად მოიაზრებდნენ. ამასგან არ ამაყვი იმიყო შეკრებელი, მე 2 ოქტომბერს არ მახსოვს ახლა, მე 2 ოქტომბერს საერთოდ მე მგონი კორწილში ვიყავი. იქ ვიყავი, ანუ მე ვიყავი კობიაშვილის მხარეს და ვიყავი კობიაშვილის გუნდთან ერთად და ამ კონტექსტში ახსენა და მეც ხანაირად მე არ უხსენები ვარ. ჩემს აი ამ ყოფაში 55 წლის კაციო ესეთი ვითარება მე არ გამიგია. იყო იქი თქვა სახელმწიფო ზეწოლა, აი იყო, მაგრამ აი ეს მოთხოვნა რაცაც თქვა რეზი არველაძის ჩირკს მიწყობს, ის ვინც იკადრა, ეს ადამიანი ნერვიულობს, მასთან ერთად ჩვენ ნერვიულობთ, რომ ის კაცი არის დაკავებული. პირველ რიგში ეს ადამიანი გამოუშვან. ეს უკვე არჩევნების დღეა. ვაჟა ჟვანია იმ ოთახში შედის და შემდეგ ერთობლივ პრესკონფერენციას მართავს, სადაც არველაძის მხარდამჭერი დელეგატები არიან შეკრებილი. შევდივარ იმ ოთახში და რა შევხედავ? არიან დელეგატები, აჟიოტაჟია, რომ ჟვანია შემოვიდა და წამოვიდა. რაღაცნაირად ხოჩი ქართულ სიტყვას ქართულად კი არა, ისეთ ჟესტიკულაციას, ანუ ხელის გამოხედვა, თვალით გასჭრეთ და ქვეიდან შეხედვა, ნუ ახაცა სიტუაცია ისეთი. პარალელურად ხდება კიდევ ერთი საინტერესო ამბავი. არველაძესთან ერთად ოთახში შეკრებილ პირებს გამოეყო ერთ-ერთი დელეგატი ლაშა მინდელი, რომელიც სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე ჯიპში ჯდება. მცირე საუბარს მართავს და შემდეგ ისევ სასტუმროში ბრუნდება. მედიაში ითქვა, რომ მინდელმა არველაძის მხარდამჭერებიდან მოულოდნელად კობიაშვილის ბანაკში გადაინაცვლა. ვაჟა ჟვანიას თქმით, მინდელი წინა ღამით კობიაშვილთან ერთად რესტორანში იმყოფებოდა. რაიცის ვინმე, ვის მივეცემე ხმა. როგორც ჩანს, მან დაერია ჩემი ძმის მანქანა სუსის მანქანაში. მათ ეგონათი ლაპარაკიც ისმის, რომ სუსის მანქანა იქიდან გადმოვიდა, შემდეგ ნახეს ნომერი და აღმოჩნდა, რომ ეს არის ჩემი ძმის მანქანა. მაცალეთ თამაში რა. ჩემი ხარ, მე ბიჭო, მაცალეთ თამაში. პასუხი არ არის. ან თქვენ მთელი დღე თამაშობდით სამში? მე მთელი დღე თამაშობდი, დიახ. გუშინაც თამაშობდით ხო და დღესაც თამაშობ. იყო თუ არა 3 ოქტომბერი ფეხბურთელ ვაჟა ჟვანიას ერთ-ერთი საუკეთესო თამაში მოედანს მიღმა. ვეტერან ფეხბურთელთა კავშირის უკვე ყოფილი თავმჯდომარე ღიად ამბობს, რომ ის მთელი 2 დღის განმავლობაში თამაშობდა. ეს კი უკვე ყრილობაა. პირველ კენჭისყრას უნდა განესაზღვრა, რამდენი დელეგატი მისცემდა ხმას არჩევნებში. ერთ-ერთი ბიულეტენი ბათილი აღმოჩნდა. ჟვანიამ ჩვენს ეთერში დაადასტურა, რომ ეს სწორედ მისი ბიულეტენი იყო. ვიყავით იქ. კი ბატონო. 18 გახდა ხო? მე 19-ეც ვიქნებოდი, გადახდებოდი. მაგრამ შეგნებულად არ გავაკეთე, კიდე გიმეორებთ, დავიცავი ჩემი კაცობა, ჩემი თბილისელობა, ჩემი ოჯახი. არ მიცემას და ვერ მიცემას შორის ძალიან დიდი განსხვავება. ხო მე თანხმებით? კი ბატონო, თქვენ შემთხვევაში და არაძლევს სხვა. თქვენ შემთხვევაში რა მოხდა? ვერ თუ არ? შემთხვევაში ვერ. გასაგებია. და ბოდი სუხტი, სულ ყველას რომ უნდა დაარწმუნდნენ. დღესაც ვამბობ რომ მე უკვე ქონდა მაშინაც გადაწყვეტილი და დავლოცე კობიაშვილი. საბოლოოდ არჩევნები 18-15 დასრულდა კობიაშვილის სასარგებლოდ. როგორ მიიღო ვაჟა ჟვანიამ გადაწყვეტილება, ვისთვის მიეცა ხმა? მისი მტკიცებით 2 ოქტომბრის ღამით ვეტერან ფეხბურთელთა კავშირის წევრებს ტელეფონით ესაუბრა და მათი უმრავლესობა უკვე კობიაშვილის მხარეს იყო. შეესაბამება თუ არა ჟვანიას სიტყვების სინამდვილეს, ვეტერანი ფეხბურთელები სატელევიზიო კომენტარზე უარს ამბობენ. ვაჟა ჟვანიასა და ძმა ბარველაძეების ურთიერთობა, როგორც ჩანს, ჯერ ბოლომდე არ გარკვეულა. ჟვანია წინა საარჩევნო პერიოდიდან გარკვეული თემების გამომზეურებას აპირებს და ყურადღებას სამართლებრივ საკითხებზე ამახვილებს. სამართლებრივად წავიყვან საქმეს და გამოამზეურებ საარჩევნო პერიოდს. კობიაშვილი კალაძე, სპორტის მინისტრი, რომელიც კურირებს, სპორტის მინისტრის მოადგილე, რომელიც კურირებენ სპორტისა და სახეობას. ფიფია, ხო, საფეხბურთის. კი ბატონო. სახელმწიფო მოხელი ერთი ცორიც არის. როგორ გონიათ ახლა? ხალხი ნატრულობს აი ესეთ იმაში მოხვედრას, ხო? მეცეთ. ხალხი ნატრულობს რა, ეს სასტავში მოხდეს, აი ამ სასტავში, საფეხბურთო სასტავში, მაგარჩი. როგორ გონიათ, ჰაბიტუსი დაუნის მაქვს და შემეძლო მესენი გადამეგდო რომელიმე? ჟვანიას ვეტერან ფეხბურთელთა კავშირის თანამდებობის დატოვება მოუწია. გადადგომის ზუსტი მიზეზის შესახებ კავშირში დარჩენილ ვეტერან ფეხბურთელებს ჯერ არაფერი უთქვამთ. სად გააგრძელებს ჟვანია მუშაობას უცნობია,